ამერიკის შეერთებული შტატების სასამართლომ დამნაშავე ცნო კრიპტოინდუსტრიის ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური თაღლითური სქემის ორგანიზატორი და პროექტ ტერალუნას დამფუძნებელი დუკ ვონი. ამ ადამიანს მოგეხსენებათ ინვესტორებისთვის $50 მილიარდი მოცულობის ზარალის მიყენება ედება ბრალად, რაც დღევანდელი დღის რიცხვია. თუმცა ზარალი ერთადერთი დანაშაული არ არის, რომელიც დუკ ვონის საქმეში ფიგურირებს. მის წინააღმდეგ გამოძიება მიმდინარეობს როგორც ფულის გათეთრების, ასევე არალეგალური ტრანზაქციების განხორციელების, ინვესტორების მოტყუების და მომხმარებლების აქტივების უკანონოდ მიტაცების ბრალდებს, ამის ყველაფერი რაც შეიძლება იყოს. ამ ყველაფრის ფონზე შეიძლება ითქვას, რომ დუკ ვონს დაახლოებით იგივე ბედიელის, რაც FTX-ის დამფუძნებელ სემ ბენკმენ-ფრიდს, რომელსაც სასამართლომ 25 წლიანი პატიმრობა მიუსაჯა. ტერალუნას კოლაფსი, რომელიც დარწმუნებული ვარ ყველას გახსოვთ, კრიპტოინდუსტრიის ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური მოვლენა იყო, რომელმაც რამდენიმე მილიონი მომხმარებელი აზარალა.